მოგესალმებით, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ 360 გრადუსით მოძრავი, აი ესეთი ლეპტოპის სტენდი LC 652, რომელიც აი ესე გამოიყურება, აი ესე, ნახეთ. ის იწონის 730 გრამს, დამზადებულია ალუმინის შენადნობისგან, ასევე აქვს აი ეგ სილიკონის ნაწილები, აი, რომ ლეპტოპი რო დაიდება, რომ თვითონ ლეპტოპი არ დაიჩხაპნოს და ასევე ქვედა ნაწილში არის აი ესეთი სილიკონის ნაწილები, რათა ზედაპირზე კარგად იდგას ეს სტენდი. აი ესეთი მოძრავია 360 გრადუსზე. უძლებს 10 კილოს სიმძიმეს. მოდით ჩვენ ახლა დავდგათ ნოუთბუკი, აი ესე. ნახეთ. აი ძალიან დიდია და კარგად არ ჩანს. და შეგიძლიათ აი ესე ნებისმიერი პოზიცია დააყენოთ ამ სტენდზე. გარდა იმისა, რომ ამ სტენდის დახმარებით მოსახერხებელია ლეპტოპზე მუშაობა, ასევე არის მეორე ფუნქცია, ეს არის გამაგრილებელი ფუნქცია. აი ესეთ მდგომარეობაში თქვენი ლეპტოპი ნაკლებად გადახურდება. ამ პროდუქტის მინუსი არის მისი ფასი. მე შევიძინე ის ნახევარ ფასში და დამიჯდა სადღაც 17 დოლარი წარმოიდგინეთ. თქვენ რომ შეიძინოთ დაახლოებით 30-40 დოლარად და შემდეგ ტრანსპორტირებაც საკმაოდ ძვირი გამოვა. ვთვლი რომ ამ სტენდის გამოშვება საქართველოში თავისუფლად შესაძლებელია, მასალაც არის, მუშახელიც არის. არის ადამიანები, ვისაც ბევრი ფული აქვთ და არ იციან რაში გამოიყენონ. აი ბიზნეს იდეა, შეგიძლიათ აი ესეთი სტენდები გამოუშვათ. ყველა ოჯახში არის ნოუთბუკი, პლანშეტი, ამიტომ ყველას დაჭირდება ესეთი პროდუქტი. უბრალოდ უნდა იყოს მისაღები ფასი და შეძლებთ ამ სტენდის გაყიდვას როგორც საქართველოშიც, ასევე თუნდაც საერთაშორისო პლატფორმებზეც. სულ თავისუფლად არ ჭირდება ამას ძალიან რთული რაღაც ტექნოლოგიური მექანიზმები. აი, კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის ბიზნეს იდეა და შეგიძლიათ ესეთი პროდუქტი გამოუშვათ. მოკლედ, მაინტერესებს თქვენი აზრი ამ პროდუქტზე, ვისაც არ გაქვთ არხი გამოიწერეთ, დაწერეთ კომენტარები, გემშვიდობით მომავალ შეხვედრამდე.